საპროტესტო არცების ფონზე ერთი კვირა თბილისის მერია ქალაქში ხეების მოჭრას განარწობს. ხეები იჩეხება ქალაქის ცენტრალურ უბნებში, იქ სადაც მწვანე საფარი, ისედაც სავალალო მდგომარეობაშია. ეკოლოგები ამბობენ, რომ საქართველოს დედაქალაქი ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გამწვანებული დასახლებული პუნქტია. მარჯანიშვილის, ბარათაშვილის ქუჩებისა და საარბრუკენის მოვედის შემდეგ მრავალწლიანი ნარგავები დღეს დილით საპროტესტო აქციის გამართვამდეც მოჭრეს. ფალიაშვილის ქუჩაზე აკაციების გაჩეხვის მიზეზად ორგანიზაცია გრინფისის მხარდამჭერი ჯგუფის წევრებმა ლიბერტი ბანკის ინტერესები დაასახელეს, თუმცა ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ეს ბრალდება უარყვეს. სავარაუდოდ აქ გვაქვს საქმე ამ კომერციული ორგანიზაციის სურვილთან, რომ მისი აბრა უკეთესად გამოჩენილი იყო, ამის გამო მრავალწლოვანი აკაციები გაიჩეხა და ის დანაშაული აღასრულა მერიის გამწვანების, იგივე მერიის გაჩეხვის სამსახურმა. დედაენის ბაღში შეკრებილი სამოქალაქო აქტივისტები პლაკატებითა და მერიისადმი კონკრეტული შეთავაზებით მივიდნენ, თუმცა ინიციატივა უპასუხოდ დარჩა. თუ ხეიჭრება, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ეს რატო იჭრება, დარწმუნებული ვიყოთ იმაში, რომ მართლაც გონივრული მიზეზი, სერიოზული მიზეზი არსებობს ამისთვის და ეს არ ხდება უბრალოდ იმიტომ, რომ თქვათ ვიღაცამ ტენდერის ჩატარებით ფული აიღოს ან რაღაცა სხვა მიზეზის გამო. ეს გვინდა ჩვენ. ჩვენ ძალიან კონსტრუქციულად უდგებით ამას, იმედი გქონს გვინდა მერიასთან თანამშრომლობა ამ საკითხზე. ეკოლოგები ამბობენ, რომ გამწვანებული ტერიტორიის ფართობით თბილისი ევროპის ქალაქების ის ერთ-ერთ ბოლო ადგილს იკავებს. სამოქალაქო აქტივისტები კი ხეების გაჩეხვის უკან ქალაქის მთავრობის ფარულ ინტერესებს ხედავენ. ორიოდე კვირის წინ ვიყავი ბაქოში რამდენიმე დღით. ქალაქის ყველა ნაწილში, აი რაღაც 2-3 მეტრში ერთხელ ხვდება პატარა სკვერი. მე აღარაფერს აღარ ვამბობ ევროპულ ქალაქებზე, რომლებსაც სულ ვედრებით და თითქოს გვინდა რომ დავემსგავსოს მათ. ბოლო შეტევა ამ ხელისუფლების მწვანე ნარგავებზე ჩემი აზრით უკავშირდება პირველ რიგში კორუფციას. ნათლად გამოჩნდა ეს ბარათაშვილის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუ როგორ ჩარგეს 1000 ლარიანი ნერგები და როგორ მოჭრეს ზრდასრული ხეები. თბილისში ხეების მასობრივი გაჩეხვა მას შემდეგ დაიწყო, რაც მოსკოვის პროსპექტსა და კიკვიძის ბაღში ათობით წიწვოვანი ნარგავების ადგილას პოლიციის შენობები ააშენეს.